მოგესალმებით. აღნიშნულ ვიდეო ინსტრუქტორს წერ იმ დასაქმებული პირებისთვის, რომლებიც ვერ მოახერხებენ ორშაბათს და სამშაბათს ლაივ რეჟიმში ტრენინგზე დასწრებას, კერძოდ ესენი არიან დასუფთავების თანამშრომლები, მძღოლები და ასევე დაცვის თანამშრომლები. ტრენინგი შეეხება ბიოლოგიურ უსაფრთხოებას და უფრო კონკრეტულად ახალი კორონავირუსის შესახებ ვისაუბრებთ, რა ღონისძიებები ტარდება ჩვენს ორგანიზაციაში, როგორ უნდა დავიცვათ თავი და ასე შემდეგ. ტექნიკურ საკითხებს რაც შეეხება, ესე იგი ის თანამშრომლები, რომლებიც უყურებენ ვიდეო ჩანაწერს, მათთვის მნიშვნელოვანი არის იცოდნენ ის, რომ გაეგზავნებათ როგორც ვიდეოს ლინკი, სადაც უნდა უყურონ ამ ვიდეო ინსტრუქტორს, ასევე გაეგზავნებათ ტესტები, ანუ ტესტების ლინკი. ონლაინ რეჟიმში შეძლებენ, რომ კითხვებს გასცენ პასუხი, კითხვები არ არის რთული და გამომდინარეობს უშუალოდ ამ ტრენინგიდან და მისი შევსება არის ყოველთვის სავალდებულო. მარტივად ივსება Google-ის ფორმაში, უნდა მიუთითოთ სახელი და გვარი, თქვენი პოზიცია და უნდა გასცეთ 10-ვე კითხვის პასუხი და შემდეგ გამოაგზავნოთ. და გაითვალისწინეთ, რომ ტესტის შევსება, როგორც კი დაასრულებთ ვიდეოს ყურებას, არის სავალდებულო. რაც შეეხება შინაარსობრივ მხარეს, ვისაუბრებ საკანონმდებლო ბაზაზე, ბიოლოგიურ საფრთხეზე, კონკრეტულად რა არის ბიოლოგიური საფრთხე. ასევე ვისაუბრებთ რა არის ახალი კორონავირუსი, როგორი არის სტატისტიკური მონაცემები ამ ვირუსთან დაკავშირებით, როგორ ხდება ამ ვირუსის გავრცელება, როგორი არის რისკების შეფასება, რა აკრძალვები მოქმედებს კონკრეტულად ამ ვირუსთან დაკავშირებით კავკასუს ონლაინში, პრევენციული ღონისძიებების სახით რა არის გატარებული, ასევე გესაუბრებით დასაქმებულთა უფლებამოვალეობებზე, ანუ ამ ვირუსთან დაკავშირებით კონკრეტულად ჩვენ რა ვალდებულებები გვემატება და რა უნდა შევასრულოთ აუცილებლად და რა უნდა გავითვალისწინოთ. ვისაუბრებ აუცილებლად საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმაზე, ანუ როგორ უნდა მოვიქცეთ იმ შემთხვევაში, თუ სამუშაო სივრცეში ვინმეს დაუფიქსირდება ამ ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები და ბოლოს აუცილებლად გესაუბრებით, როგორ უნდა მოხდეს ინდივიდუალური დაცვის საშუალებების სწორად გამოყენება, პოზიციების მიხედვით, ასე ვთქვათ, რა დაცვის საშუალებები უნდა გამოიყენონ დასაქმებულებმა და ასე შემდეგ. პირველი ეს არის საკანონმდებლო ბაზა ჩვენი გეგმის მიხედვით. გამოყენებული მაქვს ამ სლაიდში და მათ შორის სახელმძღვანელო დოკუმენტშიც, რომელიც მომზადდა კავკასუს ონლაინისთვის, შემდეგი კანონები. პირველი ეს არის ორგანული კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ, ეს კანონი თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი არის, გეხსოვებათ ტრენინგებზე, რომელიც ჩავატარეთ, იქ ძალიან ხშირად ვახსენებდით. ასევე ეს არის საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 191, სადაც საუბარი არის კორონავირუსთან დაკავშირებით რა ღონისძიებები ტარდება ქვეყანაში და რა უნდა გატარდეს. ასევე ვიყენებთ ჩვენ ბრძანებას, ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებას ნომერი 01-159 სამუშაო ადგილებზე ახალი კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით რეკომენდაციების დამტკიცების თაობაზე, რომელიც არის შემუშავებული. ასევე ვითვალისწინებთ და ვიყენებთ ჩვენ დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის სახელმძღვანელო მითითებებს და კიდევ ერთი ბრძანება, რომელიც ჩვენთვის არის საინტერესო, ეს არის ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება, რომელიც ეხება განსაკუთრებით საშიში პათოგენების ნუსხის დამტკიცებას. ანუ თქვენ ახლა ხედავთ იმ კანონებს, იმ მითითებებს და სახელმძღვანელო დოკუმენტებს, რომლის საფუძველზეც ვისაუბრებ ამ ვიდეოში, ვისაუბრებ ტრენინგზე, რომელიც ჩატარდება ონლაინ რეჟიმში დანარჩენი დასაქმებულებისთვის და ასევე ეს კანონები არის საფუძველი იმ სახელმძღვანელო დოკუმენტის, რომელიც მომზადდა კორონავირუსთან დაკავშირებით სპეციალურად კავკასუს ონლაინისთვის. ფაქტობრივად ჩვენ ამ ვიდეოთი დავფარავთ ყველა იმ საკითხს, რაც გაწერილი არის სახელმძღვანელო დოკუმენტში. გადავიდეთ პირდაპირ ბიოლოგიურ საფრთხეზე რა არის, თქვენ გახსოვთ ალბათ ბიოლოგიური საფრთხის განმარტება, ჩვენ როდესაც შრომის უსაფრთხოების ზოგადი ტრენინგი ჩავატარეთ, მაშინ აღვნიშნეთ, ხომ? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კორონავირუსზე, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ბიოლოგიური საფრთხის შემცველი ფაქტორი და განმარტება მისი ნახეთ როგორი არის, გავიხსენოთ კანონში როგორ წერია, ბიოლოგიური ფაქტორი არის საწარმოო გარემოში არსებული პათოგენური და არაპათოგენური მიკროორგანიზმები, რომლებმაც შეიძლება ზიანი მიაყენოს ადამიანის სიცოცხლეს ან და ჯანმრთელობას და გამოიწვიოს შრომის უნარიანობის დროებითი ან მუდმივი დაკარგვა. და ასევე ჩვენ გვახსოვს
შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანული კანონიდან ალბათ ჩანაწერი, რომ დამსაქმებელი არის ვალდებული, რომ უზრუნველყოს, რომ როგორც ფიზიკურმა, ქიმიურმა, ასევე ბიოლოგიურმა საფრთხის შემცველმა ფაქტორებმა არ მიაყენოს ზიანი დასაქმებულის ჯანმრთელობას. სწორედ ამ ვალდებულებას ვასრულებთ ჩვენ, როდესაც ვწერთ სახელმძღვანელო დოკუმენტებს, ვატარებთ ტრენინგებს და ვატარებთ იმ პრევენციულ ღონისძიებებს, რომელზეც ცოტა ხანში მე გესაუბრებით უკვე შემდეგ სლაიდებზე რომ გადავალთ. რა არის ახალი კორონავირუსი? ამ ვირუსთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ, ბევრი ხსმენიათ საინფორმაციო საშუალებებიდან, თუმცა მაინც ვთქვათ მოკლე განმარტება რა არის. ეს არის ახალი კორონავირუსი, კორონავირუსების ახალი შტამი, რომლის ადამიანთა შორის გავრცელება დაფიქსირდა პირველად 2019 წელს. კონკრეტულად ჩინეთში. რატომ არის ეს ვირუსი ასეთი შემაშფოთებელი? იმიტომ, რომ ამ ვირუსის შესახებ არის ძალიან მწირი ინფორმაცია და ფაქტი არის ის, რომ მას აქვს პოტენციალი გამოიწვიოს მძიმე დაავადება და ზოგიერთ შემთხვევებში ამ ვირუსით ინფიცირების შემთხვევები სრულდება ფატალურადაც. როდესაც ჩვენ განმარტეთ ბიოლოგიური საფრთხე რა იყო, იქ გახსოვთ ალბათ, რომ ვახსენეთ პათოგენი, ხო? პათოგენი, აი ზუსტად ეს ჩვენი ახალი კორონავირუსი არის განსაკუთრებით საშიში პათოგენი. მძიმე მწვავე რესპირაციული სინდრომთან ასოცირებული კორონავირუსი არის განსაკუთრებით საშიში პათოგენი და ეს ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია გამოიწვიოს ფატალური შედეგიც კი თუ ის მოხვდება ორგანიზმში და გვახსოვდეს, რომ გვაქვს აი ესეთ მნიშვნელოვან საფრთხესთან შეხება ყველას. პათოგენურ ორგანიზმებზე უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, ეს არის დაავადების გამოწვევა მიკრობთან მხოლოდ ერთ ნაწილს შეუძლია პათოგენურ მიკროორგანიზმებს. გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ ვთქვით, რომ ბიოლოგიური საფრთხე მოიცავს ანუ პათოგენურ და არაპათოგენურ მიკროორგანიზმებს. დაავადების გამოწვევა, როგორც თქვენ ხედავთ, შეუძლიათ მხოლოდ ერთ ნაწილს, ესენი არიან პათოგენური მიკროორგანიზმები. და პათოგენურობა თავის შინაარსიდან გამომდინარე ნიშნავს მიკროორგანიზმის უნარს, რომ ის შეიჭრას მაკროორგანიზმში, მაგალითად ადამიანის ორგანიზმში, გამრავლდეს და გამოიწვიოს ინფექციური პროცესი. ეს სწორედ ასეთი ორგანიზმი არის ეს პათოგენური ორგანიზმები და ამას მიეკუთვნება სწორედ ჩვენი ახალ კორონავირუსთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, უჯრედებიც. და ჩვენ საქმე გვაქვს ბიოლოგიური საფრთხის მეოთხე დონესთან. ბიოლოგიური საფრთხის მეოთხე დონე ეს ნიშნავს იმას, რომ ინფექციური აგენტები იწვევენ ფატალურ შედეგს, თუ ისინი ხვდება ორგანიზმში და მათ საწინააღმდეგოდ მედიცინა პრაქტიკულად არ ფლობს ეფექტურ ვაქცინას და სამკურნალო საშუალებებს. COVID-19-თან დაკავშირებითაც არ არსებობს ეფექტური, ასე ვთქვათ, ვაქცინა და სამკურნალო საშუალება კონკრეტულად ამ ვირუსთან დაკავშირებით, ამ ვირუსის წინააღმდეგ, რომელსაც გამოიყენებენ მედიკოსები. ამიტომ ჩვენ შეხება გვაქვს ახლა ბიოლოგიური საფრთხის მეოთხე დონესთან. რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს, ალბათ ყველანი ადევნებთ ყოველდღიურად თვალს ამ მონაცემებს, რომლებიც არის ფაქტობრივად ყოველწუთიერად ახლდება. საქართველოში ეს არის 2020 წლის 3 მაისის მონაცემები, დადასტურებული შემთხვევა არის 599, გამოჯანმრთელებული არის 215 ადამიანი და გარდაცვლილი არის 8 ადამიანი. მსოფლიოში არსებულ მონაცემებს რაც შეეხება, გარდაცვლილი არის 200,000-ზე მეტი ადამიანი და დადასტურებული არის 3 მილიონზე მეტი შემთხვევა. და როგორც გითხარით, თქვენ რო შეხვიდეთ საიტზე, stop.gov.ზე, ნახავთ, რომ განაახლოთ რამდენიმე წუთში ეს საიტი მონაცემებით ავტომატურად ახლდება. ანუ ძალიან სწრაფად იცვლება მდგომარეობა, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მსოფლიოში. ინფექციურ დაავადებას ჩვენ რო ვებრძოლოთ ეფექტურად ამ COVID-19 ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად რომ ვიცოდეთ როგორი არის მისი გავრცელების გზა. COVID-19 გადაეცემა ძირითადად ადამიანთან ახლო კონტაქტით, ანუ წვეთოვანი გზით. ამიტომ არის, როდესაც კეთდება განცხადებები, რომ მნიშვნელოვანი არის სოციალური დისტანციის დაცვა. დისტანციის დაცვით ჩვენ შეგვიძლია რომ პრევენცია გავუკეთოთ ამ ვირუსის გავრცელებას, ანუ არ გადაგვედოს ან ჩვენ არ გადავდოთ სხვას თუ ვართ დაინფიცირებულები.
და როგორც დასაწყისში აღვნიშნე, სახელმძღვანელო დოკუმენტი შევიმუშავეთ ჩვენ. მე სახელმძღვანელო დოკუმენტის ელექტრონულ ვერსიას გაგიზიარებთ ამ ვიდეოს ჩანაწერთან და ტესტების ლინკთან ერთად. ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაციას, რაც სახელმძღვანელოში წერია, მე გაწვდით ამ ვიდეოს დახმარებით, დამატებით თქვენ ასევე შეგიძლიათ გაეცნოთ ამ სახელმძღვანელოს. და ბუნებრივი არის, რომ სახელმძღვანელოს შექმნის მიზანი არის ის რომ შექმნას ორგანიზაციაში დასაქმებულების და სხვა პირებისთვის უსაფრთხო გარემო, უფრო კონკრეტულად კავკასუს ონლაინში მყოფი დასაქმებულებისთვის და სხვა პირებისთვის და დავიყვანოთ რაც შეიძლება მინიმუმამდე ახალი კორონავირუსით გამოწვეულ ინფექციასთან დაკავშირებული რისკები. ახლა რაც შეეხება რისკების შეფასებას. ინფიცირების რისკის მიხედვით, ესე იგი 4 დონე გამოიყოფა ჯანდაცვის სამინისტროს დოკუმენტების მიხედვით. შეიძლება ეს იყოს ძალიან მაღალი, საშუალო ან დაბალი. კავკასუს ონლაინი ჩვენი ორგანიზაცია ამ რისკის დონის კლასიფიკაციის მიხედვით მიეკუთვნება დაბალი რისკის შემცველ ორგანიზაციას. რას ნიშნავს დაბალი რისკის შემცველი ორგანიზაცია? ნახეთ, ინფიცირების დაბალი რისკის სამუშაო ადგილები არის ისეთი ადგილები, სადაც მომუშავეებს არ მოეთხოვებათ COVID-19-ით დაინფიცირებულ ან ვირუსით დაინფიცირებაზე საეჭვო პირებთან კონტაქტი და არც ხშირი და ახლო კონტაქტი მოეთხოვებათ ფართო საზოგადოებასთან და სხვა თანამშრომლებთან. ჩვენი სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე, ვეკუთვნით დაბალი რისკის შემცველ ორგანიზაციას ვირუსით დაინფიცირებასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ფაქტი, რომ ჩვენ ვეკუთვნით დაბალი რისკის შემცველ ორგანიზაციას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა გავატაროთ მთელი რიგი პრევენციული ღონისძიებები. რისკების შეფასების ფორმა, თქვენთვის ეს ნაცნობი ფორმა არის, ტრენინგებზე ამაზეც ვსაუბრობდით ძალიან ბევრს და ძალიან ხშირად. კონკრეტულად ვირუსთან დაკავშირებული შევსებული ფორმა მინდა გაჩვენოთ, მხოლოდ ის მონაკვეთი, რაც თქვენთვის საინტერესო არის. საფრთხის აღწერა, ანუ საფრთხე ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ბიოლოგიური საფრთხე. და უფრო კონკრეტულად ეს არის ახალი კორონავირუსი COVID-19. შეიძლება ჩვენ დაგვიზიანდეს ნებისმიერი პირი, ვინც იმყოფება სამუშაო სივრცეში, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება დასაქმებული თუ ვიზიტორი და პოტენციური დაშავების დაზიანების ტიპი ჩვენ გვაქვს დაინფიცირება ვირუსით, ხო? ბიოლოგიური ტიპი და უფრო კონკრეტულად ვირუსით დაინფიცირება. თავდაპირველად ჩვენ არ გვქონდა არანაირი ზომები პრევენციული გატარებული, სანამ დავიწყებდით მუშაობას ამ საკითხებზე, შესაბამისად საწყისი რეიტინგი, რომ გამოვთვალეთ, იყო საკმაოდ მაღალი, 20, ხო? ნახეთ, ალბათობა 4 იყო, დაშავების სიმძიმე 5 და რისკის რეიტინგი გამოგვივიდა 20. გახსოვთ ალბათ, რომ როდესაც ჩვენ ხვდებით რისკის მატრიცაზე რისკის ისეთ დონეში, რომელიც არის წითელი ფერით აღნიშნული, ეს ნიშნავს იმას უკვე, რომ ჩვენ შეიძლება სამუშაო სივრცეში ადამიანი დაგვეღუპოს, ანუ ფატალური შედეგი დაგვიდგეს. შესაბამისად, აუცილებელი არის დამატებითი პრევენციული ზომების გატარება, სამუშაო პროცესის გაჩერება და მხოლოდ შემდეგ გაგრძელება მას შემდეგ, რაც გატარდება დამატებითი პრევენციული ზომები. ასეც მოვიქესით ჩვენ დამატებითი პრევენციის სახით გავატარეთ ყველა ის რეკომენდაცია, ყველა ის ღონისძიება, რასაც მე ჩამოვთვლი ცოტა ხანში, შესაბამისად ალბათობა დავწიეთ დაბლა 4-დან 2-მდე. შედეგის სიმძიმე დარჩა ისეთივე. გახსოვთ ალბათ თქვენ, რომ თუ პრევენციული ზომები არ იმოქმედებს და მაინც მოვა ადამიანის საფრთხესთან შემხებლობაში, სიმძიმე გვექნება ისევ ისეთი, ხომ? თუ არ დაიცვა დაცვის საშუალებებმა ჩვენი დასაქმებული პირი და დაინფიცირდება ვირუსით, შედეგი იქნება ისევ ისეთი, როგორიც იქნებოდა მაგალითად, რომ არ გვქონოდა საერთოდ დაცვის საშუალებები. შესაბამისად, რისკის რეიტინგმა დაიწია და გახდა 10, მაგრამ ეს არ არის მისაღები რისკის დონე და შესაბამისად აუცილებელი არის, რომ მუდმივად განხორციელდეს დამატებით გატარებულ პრევენციულ ზომებზე მუდმივი კონტროლი და მონიტორინგი. აკრძალვები, რომლებიც მოქმედებს ჩვენს ორგანიზაციაში, ეს არის ის სტანდარტული აკრძალვა, რაც პრინციპში ყველა ორგანიზაციისთვის, ყველასთვის სავალდებულო არის. პერსონალი არ უნდა გამოცხადდეს სამუშაო ადგილზე იმ შემთხვევაში, თუ დატოვეს ვირუსის გავრცელების ქვეყნები ბოლო 14 დღის განმავლობაში. ასევე თუ ბოლო 14 დღის განმავლობაში მჭიდრო კონტაქტში იმყოფებოდნენ კორონავირუსის მატარებელ პირთან ან პირებთან. იმ შემთხვევაში, თუ თქვენს გარშემო ჰქონდათ კონტაქტი ისეთ ადამიანთან, ვისაც დაუდგინდა შემდეგ ეს ვირუსი, ბოლო 14 დღის განმავლობაში
თქვენ არ უნდა გამოცხადდეთ სამუშაო ადგილზე და ამის შესახებ აუცილებლად უნდა შეატყობინოთ თქვენ ზედამხედველ პირს, ასევე მე როგორც შრომის უსაფრთხოების სპეციალისტს. იმ შემთხვევაში, თუ აღგენიშნებათ რესპირატორული ინფექციისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, ხველა, ტემპერატურა, ცემინება, სუნთქვის გაზნელება, საერთო სისუსტე და ასე შემდეგ. და ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ სამუშაო ადგილზე არ უნდა იყვნენ 70 წელს გადაცილებული პირები და ასევე ის პირები, რომლებსაც აღენიშნებათ ქრონიკული დაავადებები, გულსისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი, ბრონქული ასთმა და ასე შემდეგ. გადავიდეთ ახლა უკვე კონკრეტულად რა ღონისძიებები ტარდება ჩვენს ორგანიზაციაში. პირველი, როდესაც მოდი დავიწყოთ აი სამუშაო სივრცეში შესვლის მომენტიდან. მორიგე დაცვის თანამშრომელი აკონტროლებს სამუშაო სივრცეში შემოსვლის და გასვლის დროს პერსონალისა თუ სხვა პირის ჯანმრთელობის მდგომარეობას დისტანციური თერმომეტრის გამოყენებით ან გამოკითხვით. ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე დისტანციური თერმომეტრები შეძენილი გვაქვს და ჟურნალის წარმოება არის დაწყებული და ყველა დაცვის თანამშრომელი, ნებისმიერი მორიგე დაცვის თანამშრომელი ვალდებული არის, რომ შეამოწმოს შემოსული და გასული პირების ჯანმრთელობის მდგომარეობა, გაუზომოს უნდა მას ტემპერატურა და მონაცემები აუცილებლად უნდა აღრიცხოს შესაბამის ჟურნალში, რაც უნდა დადასტურდეს ხელმოწერით. ჟურნალი უკვე გადაცემულია დაცვასთან ოთახში, უკვე ახორციელებს დაცვა ამ ჟურნალის წარმოებას, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ გავიაროთ სწორად შევსების ინსტრუქცია, როგორ უნდა მოხდეს ამ ჟურნალის შევსება. იწერება ნომერი, მე რამდენი ვიზიტორი თუ დასაქმებული პირი შემოვიდა ჩვენ სამუშაო სივრცეში, შემოწმების თარიღი და საათი, ანუ იმ მომენტში, რომელი რიცხვია და რომელი საათია, სახელი და გვარი ვინ შედის შენობაში, ტემპერატურას, როდესაც გავუზომავ თერმომეტრის დახმარებით, რა ტემპერატურა დაუფიქსირდა, კონტაქტი ქონდა თუ არა ინფიცირებულ ადამიანთან, უნდა ჩავნიშნოთ აუცილებლად, დიახ ან არა უნდა მიუვუთითოთ, აღენიშნება თუ არა მას რესპირატორული სინდრომები, სიმპტომები თუ არ აღენიშნება. წერთ არას თუ აღენიშნება, უნდა ვიმოქმედოთ საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმის შესაბამისად. ამ გეგმის შესახებ აუცილებლად გეტყვით, როგორ უნდა მოიქცეთ. უნდა მოვინიშნოთ საკონტაქტო ინფორმაცია ამ ადამიანის, თუ არის ვიზიტორი, თუ არის დასაქმებული პირი, კავკასუს ონლაინის მისი საკონტაქტო მონაცემები ჩვენ გვაქვს და კიდევ ერთი გრაფა მნიშვნელოვანი რაც არის, რომ სატრანსპორტო საშუალების შესახებ დაცვამ უნდა ჩაინიშნოს აუცილებლად მონაცემები. რა სატრანსპორტო საშუალებით მოვიდა ეს პირი, სახელმწიფო ნომერი თუ არის შესაძლებელი რომ ჩავნიშნოთ, ეს მონაცემები ჩვენ უნდა შევინახოთ აუცილებლად, რადგან გამოგვადგება, რომ დაფიქსირდეს რაიმე შემთხვევა ჩვენ სამუშაო სივრცეში, ასე ვთქვათ, კონტაქტების დასადგენად. და ბოლოს აუცილებლად ხელმოწერით უნდა დადასტურდეს ეს შევსებული ყველა გრაფა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დაცვის თანამშრომლებმა ეს დოკუმენტი შეავსონ სწორად. თუ რაიმე კითხვა გექნებათ დამატებით ჟურნალის შევსებასთან დაკავშირებით, ტრენინგის ბოლოს, ამ ვიდეორგოლის ბოლოს მე ვაჩვენებ ჩემს საკონტაქტო მონაცემებს და დამიკავშირდით ნებისმიერ დროს. გარდა ამისა, ორგანიზაციაში გამოკრული არის საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმა, შემუშავებულია და გამოკრულია. გამოკრული არის საინფორმაციო დაფაზე. გახსოვთ ალბათ, რომ საინფორმაციო დაფა მდებარეობს პირველ სართულზე ლიფტის მოპირდაპირე მხარეს. საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმის გარდა, ასევე გამოკრული არის თვალსაჩინო ადგილას ყველა სართულზე COVID-19-თან დაკავშირებული ინფორმაცია, რა ვირუსი არის, პრევენციული ზომები რა უნდა გატარდეს, გავრცელება როგორ ხდება ამ ვირუსის და ასე შემდეგ. ანუ ზოგადი ინფორმაცია, რაც ყველას უნდა ჰქონდეს, მათ შორის ვიზიტორებსაც, რომლებმაც შეიძლება ეს ვიდეო ჩანაწერი ვერ ნახონ, მათთვის და ასევე დასაქმებული პირებისთვისაც ყველა სართულზე გამოკრული გვაქვს COVID-19-თან დაკავშირებული საინფორმაციო განცხადებები. აგრძელვებზე ვაგრძელებთ ისევ საუბარს, აგრძელული არის მუშაობა უშუალოდ სამუშაო ადგილზე, გარდა გადაუდებელი აუცილებლობით გამოწვეული გარემოებისა. ანუ ის თანამშრომლები, რომლებსაც შეუძლიათ იმუშაონ სახლიდან დისტანციურად, მუშაობენ ასეთ რეჟიმში და სამუშაო ადგილზე მივდივართ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს არის გადაუდებელი აუცილებლობით გამოწვეული. ან დასაქმებულის სამუშაო სპეციფიკიდან არის გამომდინარე, მაგალითად, დაცვის თანამშრომლები, ხო? მაგალითად, საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირები. მუდმივად არის მორიგე ვიღაც, რომელიც არის სამუშაო ადგილზე. შესაბამისად, უნდა დავიმახსოვროთ, რომ თუ არ არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა, არ უნდა მივიდეთ ჩვენ
უშუალოდ სამუშაო ადგილზე. ასევე აკრძალული არის კონტრაქტორი კომპანიის წარმომადგენლების და ვიზიტორების მიღება, თუმცა გვაქვს გამონაკლისი შემთხვევა, თუ გვაქვს ისევ და ისევ სახეზე გადაუდებელი აუცილებლობა. შეხვედრები, თათბირები, ვიზიტორების მიღება, ყველაფერი არის აკრძალული. უნდა ვეცადოთ, რომ სამუშაო განვახორციელოთ და მოვაგვაროთ დისტანციურად და მხოლოდ იმ შემთხვევაში მივიღოთ ვიზიტორები, თუ ეს არის გადაუდებელი აუცილებლობით გამოწვეული. თითოეული დასაქმებული პირი, ყველა აბსოლუტურად, მათ შორის დასუფთავების თანამშრომლებიც, მძღოლებიც, დაცვის თანამშრომლებიც ვალდებულები არიან, რომ ყოველ 30 წუთში ერთხელ უზრუნველყონ სამუშაო ადგილის ბუნებრივი ვენტილაციის გზით განიავება. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ყველა ნახევარ საათში ერთხელ უნდა გამოაღოს ფანჯარა და გაანიავოს თავისი სამუშაო სივრცე ბუნებრივი ვენტილაციის გზით. გარდა ამისა, ყოველ 2 საათში ერთხელ უნდა გაკეთდეს სანიტარული შესვენება. სანიტარული შესვენება გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვტოვებთ ჩვენ სამუშაო ადგილს და ვაძლევთ შესაძლებლობას დასუფთავების თანამშრომელს, რომ განახორციელოს ზედაპირების სანიტარული დამუშავება, ჩაატაროს დეზინფექცია, არა მხოლოდ ზედაპირებზე, არამედ განსაკუთრებით ხშირად შეხებადი ზედაპირები, როგორებიც არის მაგალითად პულტები, ღილაკები, კარისახეურები და ასე შემდეგ. სამუშაოები უნდა განხორციელდეს დისტანციის დაცვით, ანუ არანაკლებ 2 მეტრი დისტანცია უნდა დავიცვათ. ეს განსაკუთრებით მინდა გაითვალისწინოთ ისეთ ოთახებში, სადაც არის მაგალითად 2 და 3 პირის მუშაობა გათვალისწინებული. ანუ იმ ოთახში 2 და 3 პირი ერთად იყრის თავს და მუშაობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შესაძლებელი არის 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა. ასევე აკრძალვა გვაქვს ლიფტით მგზავრობასთან დაკავშირებით. გამოკრული არის განცხადება ლიფტთან, რომ 2 პირზე მეტის შესვლა არის აკრძალული და თუ 2 პირი შედის ლიფტში, მგზავრობის დროს აუცილებელი არის, რომ ისინი ერთმანეთის მიმართ იდგნენ ზურგით და არ ქონდეთ პირდაპირი კონტაქტი. ასევე ადმინისტრაციული შენობის შესასვლელთან განთავსებული არის დეზობარიერი და დაცვამაც უნდა გააკონტროლოს და ყველა არის ვალდებული, ვინც შედის სამუშაო სივრცეში, გამოიყენოს დეზობარიერი. დეზობარიერი არის გაჟღენთილი სადეზინფექციო საშუალებით, რომლის ასე ვთქვათ, მუდმივად გაჟღენთილ მდგომარეობაში ყოფნას აკონტროლებს დასუფთავების თანამშრომელი. ასევე დაცვის ოთახში კარებთან დამონტაჟებული არის დამცავი ტიპის ბარიერი, რათა მაქსიმალურად იქნას აცილებული თავიდან წვეთოვანი გზით ინფიცირების რისკები. შემდეგი ღონისძიება, რომელსაც თქვენ ხედავთ სლაიდზე, ფაქტობრივად უკვე უზრუნველყოფთ, თუ თქვენ ახლა ამ ვიდეო ლექციას უსმენთ და ასევე 4-ში და 5-ში, როდესაც დასაქმებულ პირებს დანარჩენებს ჩაუტარდებათ ონლაინ ლექცია, დასაქმებულ პირებს უტარდება ტრენინგები და ინსტრუქტაჟები არსებული საფრთხისა და იმპრევენციული ღონისძიებების შესახებ, რომელსაც ატარებს ორგანიზაცია რისკების მინიმუმამდე დასაყვანად. უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ტრენინგის დასრულების ან ვიდეო ლექციის მოსმენის შემდეგ თქვენ შეავსებთ ტესტს, მე გადავხედავ ამ შედეგებს და თუ ან პასუხების ნახვის დროს, ან ობიექტზე ვიზიტის დროს მე აღმოვაჩენ, რომ არ სრულდება ის ღონისძიებები, რომლებიც არის ჩემს მიერ გაწერილი და დამტკიცებული თქვენი ხელმძღვანელობის მიერ, ამ შემთხვევაში მე ჩავატარებ უკვე განმეორებით ტრენინგს ან ინსტრუქტაჟს, რომ დავწუნდე, რომ ყველა მიცის და ყველას აქვს ინფორმაცია, თუ როგორ უნდა მოიქცეს კორონავირუსის, ასე ვთქვათ, გავრცელების თავიდან ასაცილებლად. ყველა სართულზე ლიფტებთან განთავსებული არის სადეზინფექციო საშუალებები, 70% არის ალკოჰოლის შემცველობა, ყველა სიბრტყე, რომელიც არის თქვენ სამუშაო სივრცეში, არის სერტიფიცირებული და თქვენს გაითვალისწინეთ, მაგალითად, თუ სახლისთვის გადაწყვეტთ ან პირადი მოხმარებისთვის, რომ იყიდოთ სადეზინფექციო საშუალება, გაითვალისწინეთ, რომ მასში ალკოჰოლის შემცველობა უნდა იყოს 70% ან და მეტი. სხვა შემთხვევაში ის სადეზინფექციო საშუალება არ არის ეფექტური ამ ვირუსის წინააღმდეგ. ყველა დასაქმებული პირი ვალდებული არის ორგანიზაციაში, რომ სადეზინფექციო საშუალებებით პერიოდულად ჩაუტაროს დეზინფექცია პირად მობილურის ტელეფონს და ასევე ქალაქის ტელეფონს, ბუნებრივია ამას დასუფთავების თანამშრომელი ვერ გააკეთებს, თქვენი პირადი ნივთების დეზინფექცია თქვენ უნდა უზრუნველყოთ სადეზინფექციო საშუალებებით. ტელეფონი არის, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური საფრთხის შემცველი ფაქტორების ერთ-ერთი კარგი გადამტანი გზა. შესაბამისად, აუცილებელი არის, რომ როგორც ხშირად შეხებადი ზედაპირების
დამუშავების ვალდებულება არსებობს, ასეთივე ვალდებულება არის, რომ ჩვენი ტელეფონები ჩვენს ტელეფონებს ჩაუტაროთ დეზინფექცია და დავამუშავოთ ხსნარებით. ტექნიკური ჯგუფის თითოეული დასაქმებული პირი, აქ იგულისხმება ის ჯგუფი, რომელიც შეიძლება გავიდეს ობიექტზე, თუ არსებობს რაიმე დაზიანება და აუცილებელი არის გადაუდებელი სამუშაოების ჩატარება, ასევე საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირები, ისინი ვალდებულნი არიან, რომ უზრუნველყონ სამუშაო იარაღების ინვენტარის და მოწყობილობების დამუშავება, თუ რა თქმა უნდა იყენებენ ასეთ იარაღებს. აუცილებელი არის, რომ სადეზინფექციო ხსნარით მათ ჩაუტარდეს დამუშავება. ასევე პრევენციული ღონისძიების სახით ჩვენ გვაქვს ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენების ვალდებულება ჩადებული სახელმძღვანელო დოკუმენტში. დაცვის საშუალებები განისაზღვრება სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე. მაგალითად, ჩვეულებრივი დასაქმებული პირი ვალდებული არის, რომ სამუშაო სივრცეში არ იყოს ნიღბის გარეშე, ანუ პირბადის გარეშე, მაგრამ არის პოზიციები, რომელზე მომუშავე ადამიანებისთვისაც დამატებითი დაცვის საშუალებები არის გაწერილი. მაგალითად, საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირებს მთელი რიგი დაცვის საშუალებების ჩაცმა უწევთ იმისთვის, რომ მათ განახორციელონ სამუშაოები. ზოგადად დაცვის საშუალებები, რომლებიც გამოიყენება ჩვენ სამუშაო სივრცეში, ეს არის სახის დამცავი ფარი, სამედიცინო პირბადი ან რესპირატორი, ერთჯერადი ხელთათმანები, დამცავი სათვალე, დამცავი კომბინიზონი, ბახილები და სამედიცინო ქუდი. შემდეგ სლაიდებზე დეტალურად გაგაცნობთ მათი გამოყენების ინსტრუქციას და მოხმარების წესებს. ასევე ორგანიზაციაში არის უზრუნველყოფილი, რომ ვიზიტორებისთვის, დასაქმებულებისთვის მუდმივად იყოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებების მარაგი და აღნიშნულის კონტროლი ხდება სამეურნეო ნაწილის საწყობიდან. იქ არის განთავსებული და იქ ინახდება მათი აღრიცხვა, გაცემაც და კონტროლიც. და ეს აკრძალვა უნდა გვახსოვდეს სულ ყველას, რომ აკრძალული არის დახურულ სივრცეში ინდივიდუალური დაცვის საშუალების გარეშე მუშაობა და კონკრეტულში იგულისხმება ის, რომ ყველა არის ვალდებული შენობაში, როდესაც შედის ეკეთოს პირბადე და შემდეგ სამუშაოები თავისი სამუშაო კაბინეტიდანაც, მიუხედავად იმისა, არ აქვს მნიშვნელობა მარტო იმყოფება თუ სხვა პირთან ერთად, აუცილებლად მას უნდა ეკეთოს პირბადე. ამის შესახებ ინფორმაცია გამოკრულიც არის ადმინისტრაციული შეზნობის შესასვლელთან. იქ პირდაპირ წერი არის, რომ პირბადის გარეშე სამუშაო სივრცეში პირების ყოფნა არის დაუშვებელი და აკრძალული. ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ საკმაოდ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც ეხება ნარჩენების მართვას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ნარჩენები, რომელიც დაკავშირებული არის ბიოლოგიურ ნარჩენებთან, იგულისხმება აქ ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, რომელიც გამოიყენა დასაქმებულმა. მაგალითად, პირბადე, ხელთათმანები, ერთჯერადი ხელსახოცი, მაგალითად, რომელიც გამოიყენა დახვალების ან დაცემინების დროს. კატეგორიულად არის აკრძალული მათი განთავსება ჩვეულებრივი ნარჩენების ყუთში, ანუ ისინი არ უნდა შეერიოს მუნიციპალურ ნარჩენებს. ყველა სართულზე ლიფტთან განთავსებული არის კონტეინერი, რომელსაც თავი ეხურება და ამ კონტეინერებში უნდა მოთავსდეს მხოლოდ აი ეს გამოყენებული დაცვის საშუალებები და სხვა ბიოლოგიური ნარჩენები, რომელსაც ჩვენ ამ ვირუსის წინააღმდეგ ვიყენებთ. დასუფთავების თანამშრომლების მიერ ხდება ამ ბიოლოგიური ნარჩენების სავსე კონტეინერის გატანა და შესაბამისად მერე განთავსება უკვე მუნიციპალური ნარჩენების კონტეინერში. მაგრამ ეს ნარჩენები მოთავსებული არის ერთჯერად პაკეტში და შესაბამისად არ ხდება მათი შერევა მუნიციპალურ ნარჩენებთან. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გზავრთა გადაყვანის შემდეგ თუ ხორციელდება მგზავრთა გადაყვანა მცხოვრების მიერ, მაგალითად, უნდა გაახორციელდეს ავტომობილების პერიოდული დამუშავება სადეზინფექციო ხსნარით და განსაკუთრებით ხშირად შეხება ზედაპირების, მაგალითად, სახელურების, ანუ როგორც გადაყვანამდე, ასევე გადაყვანის შემდეგაც. და თუ ვიცით წინასწარ, რომ ჩვენ მგზავრი ყავს გადასაყვანი, მინიმუმ 10 საათით, ასე ვთქვათ, ადრე უნდა ჩატარდეს სადეზინფექციო საშუალებები. და ბოლო მნიშვნელოვანი საკითხი, აკრძალული არის სამუშაო სივრცეში სამ პირზე მეტის თავშეყრა.
ეს აკრძალვა განსაკუთრებით უნდა გავითვალისწინოთ მაგალითად მოსასვენებელ ოთახებში, მაგალითად საკვებს, სადაც მივირთმევთ სამზარეულოში და ასე შემდეგ. ანუ სამ პირზე მეტის თავშეყრა არის აკრძალული და დასაშვები არის მხოლოდ მაგალითად საკოლოკაციო სადგურში, როდესაც სამუშაოები ტარდება გადაუდებელი აუცილებლობით და სპეციალურად განკუთვნილი ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით არიან აღჭურვილი ჩვენი დასაქმებული პირები. ამ ღონისძიებებიდან გამომდინარე, ყველა დასაქმებულს აქვს ვალდებულება. შენობაში შესვლამდე გამოიყენოს დეზობარიერი და დაცვასთან მექნება მიმართვა, რომ მათ მიაქციონ ყურადღება, რომ აუცილებლად ყველამ გამოიყენოს დეზობარიერი. რა თქმა უნდა, იქ განთავსებულია ნიშანი, მაგრამ აუცილებელი არის მაინც კონტროლი. ასევე მორიგე დაცვის თანამშრომელთან ყველას აქვს ვალდებულება, რომ გაიაროს შემოწმება, არ აქვს მნიშვნელობა რა პოზიციაზეა დასაქმებული პირი, ჩვენი დასაქმებული არის თუ ვიზიტორი, ყველას სანამ შენობაში შევა უნდა გაიაროს ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმება. ყველას აქვს ვალდებულება, რომ გამოიყენოს დაცვის საშუალებები. ყველა დასაქმებული არის ვალდებული, რომ დაიცვას ჰიგიენის წესები სამუშაო ადგილზე. სრულ წერტილებში გამოკრული არის მაგალითად ხელების სწორად დაბანვის ინსტრუქცია. ასევე სადეზინფექციო საშუალებებთან, სადაც არის განთავსებული, გამოკრული არის როგორ წესები, როგორ უნდა ჩავიტაროთ სწორად დეზინფექცია. ყველა დასაქმებული არის ვალდებული დაემორჩილოს და სამუშაოები განახორციელოს მხოლოდ შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მიერ გაწერილი წინამდებარე სახელმძღვანელო დოკუმენტის შესაბამისად, ანუ ის წესები, რომელზეც მე ახლა გესაუბრებით, სავალდებულოა ყველასთვის შესასრულებლად. ყველა არის ვალდებული, რომ იცოდეს საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმა. ამ გეგმას გაგაცნობთ ცოტა ხანში. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე დასაქმებულ პირს უფიქსირდება ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები, ყველა დასაქმებულს აქვს ვალდებულება, რომ იმოქმედოს საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების გეგმის შესაბამისად. ასევე ყველა არის ვალდებული, რომ 2 საათში ერთხელ გააკეთოს სანიტარული შესვენებები, 9 საათში ერთხელ რომ გაანიელოს სამუშაო ადგილი ბუნებრივი ვენტილაციის გზით, არ უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ფიზიკური კონტაქტი დასაქმებულებს შორის. იგულისხმება, რომ არ უნდა ჩამოვართოთ ერთმანეთს ხელი, არ უნდა გადაუკოცნოთ და მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ სხვებთან კონტაქტს. დაცული უნდა იყოს მუშაობის დროს უსაფრთხო დისტანცია, ასევე ყველა დასაქმებული არის ვალდებული, რომ დამატებით ხელის ჰიგიენა ჩაიტაროს საკვების მიღებამდე და მიღების შემდეგ, დახვალების ან დაცემინების შემდეგ, საპირფარეშოთის სარგებლობამდე და მის შემდეგ და ასევე თანხის კუპიურებთან და მონეტებთან ხელის შეხების შემდეგ. საფუძვლიანად უნდა დაიბანოს ყველა მხელები წყლით და საპნის თვალ წერტილებში, როგორც უკვე აღნიშნე, გამოკრული არის ინსტრუქცია და იმ ინსტრუქციის შესაბამისად ხელების დეზინფექცია უნდა ჩაიტაროს პერიოდულად აუცილებლად ყველა დასაქმებულმა. დახვალების ან დაცემინების დროს უნდა მოხდეს სუფთა ხელსახოცის გამოყენება, ან თუ ხელსახოცი არ გვაქვს, მაშინ იდაყვი უნდა გამოვიყენოთ და როგორც აღნიშნე, გამოყენებული ერთჯერადი ხელსახოცები უნდა განთავსდეს სპეციალურად განთავსებულ კონტეინერში, რომელიც არის ლიფტებთან განთავსებული ყველა სართულზე. და აუვოერიდეთ ხელებით თვალებზე, ცხვირზე და პირზე შეხებას. მუშაობის პერიოდში რეკომენდაცია არის, რომ თმა დაიმაგროთ მჭიდროდ, თუ გრძელ თმას ატარებთ, რათა მაქსიმალურად იქნას შეზღუდული თმის და სახის შეხება ერთმანეთთან. გარდა იმ ვალდებულებებისა, რაც ზემოთ ჩამოვთვალე, დამატებით ვალდებულებები აქვთ საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირებს, მორიგე დაცვის თანამშრომელს, მძღოლებს და დასუფთავების თანამშრომლებს. კერძოდ, საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირი ვალდებული არის, რომ არ გამოიყენოს თმის ჟელე და არ ატაროს სამკაულები. სამკაულების ტარების აკრძალვა ჩვენ ასევე გვაქვს ამ სადგურში მუშაობისთვის ინსტრუქტაჟი რო გავწერეთ და ჩავატარეთ, იქ და ვირუსთან დაკავშირებითაც მოქმედებს იგივე აკრძალვა. არ უნდა განახორციელდეს სამუშაოები, თუ არ არის გამოწვეული გადაუდებელი აუცილებლობით. აუცილებელი არის საკოლოკაციო სადგურში სამუშაოების განხორციელების დროს დისტანციის დაცვა და მე როგორც მახსოვს ოთახში 2-3 პირზე მეტის შეკრების შემთხვევაში ამ დისტანციის დაცვა იქნება ფაქტობრივად შეუძლებელი, ამიტომ გაითვალისწინეთ აუცილებლად. საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირებმა უნდა გამოიყენონ თითქმის ყველა დაცვის საშუალება, რომელსაც აძლევს დამსაქმებელი, იგულისხმება კონკრეტულად
სახის დამცავი ფარი, რესპირატორი, ერთჯერადი ხელთათმანები, დამცავი სათვალე და დამცავი კომბინეზონი. თუ დამცავი კომბინეზონი არ არის მთლიანი, ანუ არის მაგალითად ხალათი, ასეთ შემთხვევაში აუცილებელი არის სამედიცინო ქუდის და ბახილების ჩაცმაც. და საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირები ვალდებულნი არიან, რომ სამუშაო იარაღეებს ხელსაწყოებს, რომელიც გამოიყენეს მუშაობის პროცესში, ჩაუტარონ დეზინფექცია. დამატებით მორიგე დაცვის თანამშრომელს აქვს ვალდებულება, რომ შეამოწმოს ყველა პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც შედის სამუშაო სივრცეში და შეავსოს ჟურნალი, შეიყვანოს მონაცემები, პირველ პუნქტში გათვალისწინებული ვალდებულების შესრულებისას დაიცვას დისტანცია და არ უნდა დაუშვას სხვა პირების შესვლა მის სამუშაო სივრცეში. უნდა გამოიყენოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და უნდა გააკონტროლოს მან ასევე, რომ ყველა დასაქმებულ პირს ეკეთოს შენობაში შესვლისას შესაბამისი დაცვის საშუალება, ანუ იგულისხმება კონკრეტულად პირბადე. დასუფთავების თანამშრომელი დამატებით ვალდებული არის, რომ სანიტარული შესვენებების დროს, ანუ ყოველ 2 საათში ერთხელ უზრუნველყოს ზედაპირების და ხშირად შეხებადი ზედაპირების დამუშავება შესაბამისი კონცენტრაციის ხსნარით, ასევე გახსოვთ ალბათ, რომ დასაწყისში ვახსენეთ დეზობარიერის მუდმივად გაჟღერულ მდგომარეობაში ყოფნას ასევე აკონტროლებს დასუფთავების თანამშრომელი. მძღოლებს დამატებით აქვთ ვალდებულება, რომ სატრანსპორტო საშუალებების პერიოდული დეზინფექცია უზრუნველყონ შესაბამისი კონცენტრაციის, ასე ვთქვათ, სადეზინფექციო საშუალებით. ახლა როგორ ვიქცევით იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სამუშაო სივრცეში პირს უფიქსირდება ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები. აღნიშნული გეგმის შესახებ ინფორმაციას მოგასვით ამ ვიდეო ჩანაწერშიც, გექნებათ ასევე სახელმძღვანელოში, რომელსაც გადმოგიგზავნით და ასევე გამოკრული არის შეგახსენებთ საინფორმაციო დაფაზე, კონკრეტულად პირველ სართულზე ლიფტის მოპირდაპირე მხარეს. როგორ ვიქცევით? პირველი აუცილებლად უნდა მოშორდეთ იმ დასაქმებულ პირს უსაფრთხო დისტანციაზე, რომელსაც აღენიშნება ასეთი სიმპტომები, ანუ 2 მეტრზე და უფრო მეტზეც თუ არის შესაძლებელი. უნდა დარეკოთ აუცილებლად 112-ში და შეატყობინოთ, რომ სამუშაო სივრცეში არის პირი, რომელსაც უფიქსირდება ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები. დარწმუნდით, რომ იმ მომენტში ყველა ასრულებს პირველ პუნქტში მითითებულ რეკომენდაციას. ანუ დარწმუნდით, რომ თქვენს გარშემო ყველა ადამიანი მოშორდება პირს, რომელსაც უფიქსირდება სიმპტომები. ამის შემდეგ უნდა დამიკავშირდეთ მე, თქვენ ხედავთ ჩემს საკონტაქტო ტელეფონის ნომერს სლაიდზე და უნდა შემატყობინოთ, რომ დაფიქსირდა ასეთი შემთხვევა. ანუ პირველ რიგში აუცილებლად ურეკავთ 112-ს, რომ არ დაკარგოთ დრო და შემდეგ აუცილებლად უნდა შემატყობინოთ მე და მაცნობოთ აღნიშნული ფაქტის შესახებ. ასევე შეატყობინოთ უნდა დაცვას, რომ 112-ის ჯგუფის მოსვლამდე არ გაუშვას არავინ შენობიდან. ვინაიდან იმ შემთხვევაში თუ პირს უფიქსირდება ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები, შეიძლება დროებით საკარანტინე ზონა გახდეს ჩვენი პირობითად ადმინისტრაციული შენობა მაგალითად და იმისთვის რომ ჩვენ თავი დავიზღვროთ, რომ სხვა პირები შემოწმდნენ, რომ მათაც არ გადასდო მაგალითად ინფიცირებულმა პირმა ვირუსი, აუცილებელი არის, რომ არავინ არ გავიდეს შენობიდან და ეს უნდა უზრუნველყოს დაცვა. ადგილზე, როდესაც მოვა 112-ის ჯგუფი, მათ მიაწოდეთ სრულყოფილი ინფორმაცია, რაც თქვენ ხელთ არის და აუცილებელი არის, რომ იმოქმედოთ მათი გაცემული ინსტრუქციების შესაბამისად. როდესაც დასრულდება ეს პროცესები, აუცილებელი არის, რომ ჩაუტარდეს დეზინფექცია მთელს შენობას, დასაწყისში, მაგალითად, თუ არის შესაძლებელი, რომ დავლუქოთ სამუშაო ადგილი, სამუშაო სივრცე, უნდა გავაკეთოთ დაუყოვნებლივ. მაგრამ თუ არის ისეთი ადგილი, აი მაგალითად საკოლოკაციო სადგური, ხო, რომელიც ვერ დაილუქება. ასეთ შემთხვევაში იმ სივრცეში გადაადგილება უნდა მოხდეს მხოლოდ მკაცრად განსაზღვრული დაცვის საშუალებების გამოყენებით. ანუ არა მხოლოდ პირბადით, არამედ ყველა დაცვის საშუალებით და რა იგულისხმება, ეს არის სახის დამცავი ფარი, კომბინეზონი, რესპირატორი, ერთჯერადი ხელთათმანები, დამცავი სათვალე და ასე შემდეგ. ანუ მთავარი მიზანია ამ დაცვის საშუალებების გამოყენების არის ის, რომ მთლიანად, ასე ვთქვათ, მთელი სხეული პირის, რომელიც გადაადგილდება იმ სამუშაო სივრცეში, იყოს იზოლირებული. და ბოლო საკითხი, ეს არის უკვე ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გამოყენება.
ინდივიდუალური დაცვის საშუალებების შერჩევა ხდება შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მიერ. ასევე მნიშვნელოვანი ზოგადი წესი არის ის, რომ დაბინძურებული დაცვის საშუალება არ უნდა გავიდეს სამუშაო სივრციდან, ანუ დაბინძურებული ზონიდან. მაგალითად, ჩვენ რომ გამოვიყენებთ პირბადეს, მაგალითად, სამედიცინო პირბადეს, 2 საათში შევწვრით ამ პირბადეს, გამოყენებული პირბადე ჩვენ არ უნდა შევინახოთ და არ უნდა წავიღოთ სახლში, იქვე უნდა მოვათავსოთ სპეციალურად განთავსებულ კონტეინერში. დაცვის საშუალებების ტარება არ შეიძლება ადმინისტრაციულ ზონაში. აქ იგულისხმება ის დაცვის საშუალებები, რომლებსაც იყენებს საკოლოკაციო სადგურში მყოფი პირი. მაგალითად, არ შეიძლება იმუშაოს საკოლოკაციო სადგურში პირმა, ეცვას მას ხალათი, სხვა დაცვის საშუალებები და შემდეგ ჩამოვიდეს მეხუთე სართულზე ან მეოთხე სართულზე და მოიაროს მთელი ადმინისტრაციული ნაწილი. ანუ თუ გამოდის სამუშაო სივრციდან, იქვე უნდა მოიშოროს ეს დაბინძურებული დაცვის საშუალებები და შემდეგ ჩავიდეს სხვა სართულებზე. ანუ დაბინძურებულ ზონას არ უნდა გასცეს ჩვენი გამოყენებული დაცვის საშუალებები. მრავალჯერადი დაცვის საშუალებების წმენდა უნდა განხორციელდეს აუცილებლად წარმოების რეკომენდაციების შესაბამისად და გაითვალისწინოთ, რომ მრავალჯერადი დაცვის საშუალებები აუცილებლად ისე ჩაუტაროთ მათ დეზინფექცია, როგორც ამას გვეუბნება მწარმოებელი. სხვა შემთხვევაში შეიძლება, ასე ვთქვათ, მოხმარებისთვის უვარგისი გახდეს ის დაცვის საშუალება და აღარ შეასრულოს თავისი ფუნქცია. და როგორც უკვე აღვნიშნეთ, არანაირ ვითარებაში არ უნდა მოხდეს დაცვის საშუალებების სახლში წაღება გარეცხვის მიზნით. აუცილებლად დაბინძურებული დაცვის საშუალება რჩება სამუშაო სივრცეში, კონტეინერში ვათავსებთ მას და თუ ეს არის მრავალჯერადი, ამ მრავალჯერად დაცვის საშუალებებსაც იმ სამუშაო სივრცეში უნდა ჩაუტარდეს დეზინფექცია და არ უნდა მოხდეს მისი გატანა. თვალების და სახის დაცვა. ჩვენ სახის და თვალების დასაცავად ვიყენებთ სახის დამცავ ფარს, ასევე ერთჯერად, უბრალოდ მრავალჯერად სათვალეებს. შესაბამისად, ისინი არის მრავალჯერადი, შესაძლებელი არის მათი დეზინფექციის ჩატარება. მნიშვნელოვანი არის, რომ ისინი ინახებოდეს სუფთა ადგილას. და უნდა გვახსოვდეს, რომ თვალების და სახის დაცვა იმ დაცვის საშუალებებით, რომლებსაც ვიყენებთ, არ არის მაინც მაქსიმალური გარანტია იმის, რომ შეიძლება არ მოხდეს ვირუსი ჩვენ ორგანიზმში. თუმცა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ბარიერის როლს ასრულებს. მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის კიდევ ის, რომ კონტაქტურ ლინზებთან შეხება არ შეიძლება დაბინძურების ზონაში. ანუ თუ არის ისეთი პირი სამუშაო სივრცეში, რომელიც იყენებს კონტაქტურ ლინზებს, არ შეიძლება რომ მაგალითად გაიხადეს ერთჯერადი ხელთათმანები, შეეხოს კონტაქტურ ლინზას, შემდეგ ისევ ჩაითვალოს ხელთათმანები და ასე შემდეგ. ანუ ეს არის აკრძალული. და მნიშვნელოვანი არის ამ წესის გათვალისწინება. ხელების დაცვას რაც შეეხება, ჩვენ ვიყენებთ ერთჯერად ხელთათმანებს. გამოყენებამდე აუცილებლად შეამოწმეთ ხელთათმანი, რამდენად არის ის ერთიანი, მთლიანი. ხელთათმანების ჩაცმა უნდა მოხდეს ნებისმიერი აქტივობის დაწყებამდე სამუშაო ზონაში, განსაკუთრებით საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირებმა მინდა ამას ყურადღება მიაქციონ. ხელთათმანი უნდა ფარავდეს ქვედა სახელოს და დამცავით ან საცმლის მანჟეთს. ანუ არ უნდა დაგვრჩეს ჩვენ სივრცე, რომელიც იქნება დაუფარავი. როდესაც ჩვენ ვიცვამთ ხალათს, აი შემდეგში რო გესაუბრებით უკვე დაცვის საშუალებების ჩაცმის და გახდის წესზე, იქ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ხალათის, ასე ვთქვათ, მანჟეთზე უნდა გადადიოდეს ერთჯერადი ხელთათმანი. ახალი ხელთათმანები უნდა ინახებოდეს ისევე როგორც ყველა სხვა დაცვის საშუალება სუფთა ზონაში და უშუალოდ ხელთათმანის ჩაცმამდე და ხელთათმანის გახდის შემდეგ აუცილებელია ხელის ჰიგიენის ჩატარება. ხელთათმანების ტარება არ ნიშნავს იმას, რომ 100%-ით ვიცავთ თავს ჩვენ, ასე ვთქვათ, მიკრობების მოხვედრისგან. ხელთათმანის ჩაცმამდეც და მისი გამოყენების შემდეგაც აუცილებელი არის ხელის ჰიგიენის ჩატარება. ხელთათმანების სვლას რაც შეეხება, ფოტოზე თქვენ ხედავთ წესს, როგორ უნდა მოხდეს მისი ჩაცმა, მისი გახდა უფრო სწორად, ანუ მთავარი პრინციპი არის ის, რომ ხელთათმანები გავიხადოთ ისე, რომ ხელით არ შევეხოთ დაბინძურებულ ზედაპირს, ანუ გარე ზედაპირს, რომელსაც ჩვენ ვიყენებდით მუშაობის პროცესში. როდესაც ხელთათმანი ვიზუალურად არის დაბინძურებული,
უნდა მოხდეს მისი გახდა და გადაგდება შესაბამის კონტეინერში. ხელთათმანების გახდა უნდა მოხდეს ისე, რომ ხელი არ შეეხოს ხელთათმანის დაბინძურებულ ზედაპირს და დაუშვებელი არის, რომ ერთჯერადი ხელთათმანები გამოვიყენოთ მრავალჯერადად, კატეგორიულად არის დაკრძალული. რესპირაციულ დაცვას რაც შეეხება, ჩვენ სამუშაო სივრცეში ვიყენებთ სამედიცინო პირბადეებს და ასევე არის რესპირატორებიც. სამედიცინო ნიღაბი გამოიყენება მსხვილი წვეთებისგან დასაცავად და ეს მსხვილი წვეთები შეიძლება, ასე ვთქვათ, გამოვლინდეს და დაფიქსირდეს ადამიანთან საუბრის დროსაც კი, დახვალების ან დაცემინების დროს. შესაბამისად, რესპირატორის ტარება არ არის სავალდებულო, მაგრამ პირბადის ტარება არის სავალდებულო. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ კი გვაქვს სამუშაო სივრცეში სერტიფიცირებული პირბადეები, მაგრამ თუ თქვენ სამუშაოს მიღმა მაგალითად პირადი გამოყენებისთვის იყენებთ მრავალჯერად პირბადეებს, აუცილებლად მის მწარმოებელს, მის გამყიდველს მოგკითხეთ სერტიფიკატი. რამდენად არის ის ლუგარის ლაბორატორიის მიერ რეკომენდირებული და რამდენად დაგიცავთ ის, ასე ვთქვათ, ამ ვირუსის წინააღმდეგ. ტერფების დაცვას რაც შეეხება, იმ შემთხვევაში, ანუ ორი მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს, თუ საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირების კომბინეზონი არ იქნება მთლიანი, ისინი ვალდებული არიან, რომ ჩაიცვან ბახილები, აკრძალული არის ღია ფეხსაცმლის ტარება, მოდის ისეთი პერიოდი, რომ შეიძლება უკვე ღია ფეხსაცმელზე გადავიდნენ დასაქმებული პირები, შესაბამისად აუცილებელი არის ბახილების გამოყენება, რომ მაქსიმალურად იყოს დაცული ჩვენი სხეული ამ მიკრობებისგან. რა თქმა უნდა, მოგვიანებით და პერიოდულად ჩვენი სახელმძღვანელო არსებული გამოწვევების ფონზე, ასე ვთქვათ, მოდიფიცირდება და ამ საკითხებს ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ჩაუღრმავდებით და დეტალურად მოგასწვით ინფორმაციას. და ორი მნიშვნელოვანი საკითხი დაგვრჩა, ეს არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებების ჩაცმის თანმიმდევრობა და გახდის თანმიმდევრობა. და განსაკუთრებით ყურადღება ამაზე უნდა გაამახვილოს საკოლოკაციო სადგურში მომუშავე პირებმა, ვინაიდან მათ უწევს თითქმის ყველა დაცვის საშუალების გამოყენება და ჩაცმა. ასევე დანარჩენებისთვისაც საინტერესოა, თუ დაფიქსირდა ესე შემთხვევა, რომ პირს აქვს ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები, ისინიც ვალდებულნი არიან, რომ ყველა, ასე ვთქვათ, დაცვის საშუალებით აღიჭურვონ. პირველ რიგში უნდა მოხდეს ხელების დაბანვა, ან უნდა დაიმუშაოთ სადეზინფექციო ხსნარით. სასურველი არის, რომ დაცვის საშუალებების ჩაცმა განხორციელდეს კოლეგის ზედამხედველობის ქვეშ, რომ მან მიაქციოს ყურადღება, რომ ყველაფერს აკეთებს სწორად. პირველ რიგში ჩაიცვით ხალათიან კომბინეზონი, რომელიც გაქვთ იმ შემთხვევაში, რომელიც მოგაწოდათ დამსაქმებელმა და შეიკარით, ასე ვთქვათ, სრულიად. ამის შემდეგ თქვენ უნდა გაიკეთოთ დამცავი ნიღაბი ან რესპირატორი, შემდეგ უნდა გაიკეთოთ სახის დამცავი ფარი ან სათვალე, უნდა დაიმუშაოთ ხელები, ისევ ან დაიბანოთ და შემდეგ უნდა ჩაიცვათ უკვე ხელთათმანები და წარმოასვათ აუცილებლად ხალათის სამაჯურს. როგორც გახსოვთ, აღნიშნა, რომ ხელთათმანების ჩაცმის და გამოყენების შემდეგ აუცილებელი არის ხელის ჰიგიენის ჩატარება. რაც შეეხება გახდის თანმიმდევრობას, პირველ რიგში დარწმუნდით, რომ კონტაქტი არის მინიმალური, როდესაც დაბინძურებული დაცვის საშუალებები უნდა გაიხადოთ. ანუ არ უნდა მოხდეს თქვენი და თქვენი გარშემო ყოფების კონტაქტი ერთმანეთთან. უნდა მოიშოროთ ყველაზე მეტად დაბინძურებული კომპონენტი და ეს არის ხალათი და ხელთათმანები. ხალათიც და ხელთათმანებიც უნდა გაიხადოთ ამობრუნების პრინციპით, ანუ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეეხოთ გარეთა ზედაპირს, რომელიც სამუშაო შესრულების დროს გარემოსთან იყოს შემხებლობაში. და აუცილებლად უნდა დაიბანოთ ხელები საპნით და გამდინარე წყლით, ან დაიმუშაოთ სადეზინფექციო ხსნარით. ამის შემდეგ უნდა მოიხსნათ სათვალე ან სახის ფარი, გაითვალისწინეთ, რომ არ უნდა შეეხოთ წინა ზედაპირს, ვინაიდან ის შეიძლება იყოს დაბინძურებული. თუ სათვალე არის ერთჯერადი მოხმარების, მას ვათავსებთ შესაბამის კონტეინერში, თუ არის მრავალჯერადი, ცალკე ვათავსებთ მას და შემდეგ მას უნდა ჩაუტარდეს აუცილებლად დეზინფექცია. ანალოგიური პრინციპით ვიხსნით ნიღაბსაც ან რესპირატორსაც, არ უნდა შევეხოთ არავითარ შემთხვევაში წინა ზედაპირებს და უნდა მოთავსდეს ბიოლოგიურად საშიში ნარჩენების კონტეინერში. და ბოლოს ისევ უნდა მოხდეს ხელების დაბანვა ან სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. ეს იყო ის საკითხები, რომლებზეც მინდოდა მომეწოდებინა ინფორმაცია.
ჩემს საკონტაქტო მონაცემებს ხედავთ თქვენ ეკრანზე. მიკავშირდებით ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში და ასევე თუ ფიქსირდება შემთხვევა, როდესაც პირს აღენიშნება ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომები. და ბოლოს მინდა გაგიმეოროთ ის ინფორმაცია, რაც მნიშვნელოვანი არის. ვიდეოს უყურეთ რამდენჯერმე თუ საჭირო არის, მთავარი არის რომ ეს ინფორმაცია თქვენ იცოდეთ, კარგად გქონდეთ გააზრებული, ასევე შეგახსენებთ რომ ეს ინფორმაცია რაც მნიშვნელოვანია, გამოკრული არის საინფორმაციო დაფაზე, ლიფტის მოპირდაპირე მხარეს პირველ სართულზე, ასევე ყველა სართულზე არის განცხადებები გამოკრული ვირუსთან დაკავშირებით. სახელმძღვანელოს ელექტრონული ვერსია თქვენ ასევე გადმოგეცემათ და შეგეძლებათ რომ კიდევ უფრო სრულყოფილად გაეცნოთ ამ დოკუმენტს და გაიმყაროთ ცოდნა ამ პრევენციულ ღონისძიებებთან დაკავშირებით რაც ტარდება და შეგახსენებთ რომ თქვენ ასევე გადმოგეგზავნათ ლინკი რომელსაც პასუხი უნდა გასცეთ შეკითხვებს. შეკითხვები გამომდინარეობს ამ ვიდეოდან, ასე ვთქვათ, და არის ძალიან მარტივად შესავსები, მინდა გადავამოწმო რამდენად აღიქვით სრულყოფილად ის ინფორმაცია, რაც მოგაწოდეთ. მადლობა ყურადღებისთვის და კითხვების შემთხვევაში ველოდები, ასე ვთქვათ, თქვენგან ზარს და თქვენ შეხმიანებას. ნახვამდის.